გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ unboxings და unboxings. მოგონებული შეკვე სახელი ხო და მე ვარ ანდრია. ვარ 9 წლის. ხო და მე მოვიწერე ჩემი დასაცმელი ფოტოები და ასე შემდეგ და უნდა განახოთ როგორია, როგორი ხარ ახლა ჩამოვიდა. ხო და მარტო მე ვიღებ ამ ვიდეოს პირველად. ხარდა ხოიცით, გაი. დღეს ჩვენ გვეყოლება ნინო დოლი ფული. ესე გმოხარცა. კარგად ვარ, ხარ ხარ, მოდი ხარ მომორჩი. პრივეტ. პრივეტ, ეტა ჩვენ ტამ. იტა გიგალი, ოკე. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვაკეთებთ დღეს unboxings. გამოვწერთ, მაგრამ არ ვიცით როგორი ჩამოვიდა და რანაირია. ხო. გავხსენეთ უბრალოდ, რადგან არ გვეწვალა ვიდეოს გადაღების დროს და დრო არ დაგვეკარგა. და ნახოთ ერთად. ხარისხი როგორია პირველ რიგში და ფასები ძალიან მაგარი. დავიწყოთ? კი. და მე ვაშენ, მოდი. კი. აა, ეს არის იმი, ალექსის პიჟა. მოდი ვანახოთ მე, კი? ეს მოგიყვება. ვანახოთ. აი პიჟამას ესე გამოგიწერე. მოდი ძალიან ლამაზია, ხო? ხო, ძალიან ლამაზია. ეს ნუ შემოვატარე. ეს პიჟამა ღამის. ხო. როდესაც თელი ღამი ფაქტურად გადახდილწინავს. ხო. და თელი ღამე გიწევს გათენება, რომ ყოველ წამს დააფარო. და ამიტომ გადავწყვიტე ასეთი ბოდე, ასე ვთქვათ, გამომეწერა მთლიანი. ღამე არ შეცივდეს და თბილად ეცინოს. ხო და პლუს არის ზარ ბილი და ფუმფულა. ზარ ფუმფულა და თბილი. ხო. ძალიან მაგარი. შემდეგ. მალობა შემოხსენებ ახლა. ო, უკან აიც რა აქვს. უკან აქვს? აი ესეთი დიდი იამოს აქვია. თქვენი ჩი? რაკეტა ასე თქო. რაკეტა, ხო. არ ვიცი თუ რაკეტა სწორედ. რაკეტა. ხო, რაკეტა. ბოლოს მოშოვ მასა ბოლოს რო გავაკეთებთ ამას და როცა მოვჩებით დაწერეთ 10 და რამდენს დაუწერეთ. ანუ მართლა არ გვეჭვება ჩვენ. ფასი თუ გაინტერესებს ეს ღირდა დაახლოებით ზუსტად არ მახსოვ, სადგან ფურცელი არ მოყვა. ხო არ როგორც ჩანს არ დევს. აა 12 ევრომდე ფასდაკლებით აღონდისით. 12 ევრომდე ღირდა ეს. მოდი, მოდი, უთხრათო ევრო რატო? იმიტომ ჩვენ ვართ საბერძნეთში, არ ვართ საქართველოში. ნამდვილად ვართ საბერძნეთში. ო, ცოტა ის ვიცი, მეზე გინა გელაპარაკოთ. აა ნუ მოდი შემდეგ ვიდეოში განვიხილოთ ეს თემა, კარგი? კარგი. შემდეგი? ჯობია. დავიწყოთ? ხო, არა, ხო, და დავაოცოთ. თუ გინდა დაიწყოთ. რომელი დაიწყოთ? რომელი, რომელი, რომელი? აა ვიცი. მოდი, მოდი შავი. მოდი შავი, ხო. მაგა თან დავშერიამ გონჩავე. ხილავს? ეს დაალამაზე. აი ეს რომ შემოვა. სურათ ჩემგორც იყოს 30 ისეთია. 30. ზუსტად. მე ზუსტად. ფასები არაწერია როგორც ჩანს, რატომ არ იცით და ყოველთვის აწერია ხოლმე ფასები რომ ჩამოდის ნებისმიერი ნივთი და პლუს ფურცელი რომელზეც დეტალურად წერია რა ღირს და რა ღირდა ფასდაკლებით. გონი ძალიან მაგარია, მე ძალიან ძალიან მომწონს. ეს ისეთია. ჩემია? ეს არის შენი კი. Yes. ფასდაკლებით, ღირდა დაახლოებით 11 ევრომდე. ზუსტად ფასები არ მახსოვს. აა საიტი არის სინსაუ. ხო? სინსაი. მოდი ამანახოთ რა, ის იმებს იჩენს. თუ დაინახავთ, არ ვიცი. თუ დაინახავთ. თუ არ დაინახავთ, მეცაბერზნეჩი ხართ? სინსაუ წერტილი.com. ხო, ასე არის. სულ ფასდაკლებებია. მაიცა. აა, იმდენად დაბალი ფასებია, რომ გინდა სულიყი ყველაფერი. მოდი ვარ, ახლა შეიძლება? აი, ესეთია. მოდი დაანამზია. აი, ესეთი ხო. ძალიან. თან ეს ჩემია და გამიხარდა, რომ ჩემია. სულ და მოვიცვა, რეგი გამოიჩერე. მეც. შემდეგი, შემდეგი. აი, გარ შენ ხო? შენები. აი, ეს დავდოთ. აა, აა. და თუ ორი ატომი დაყვეში ფარა გამოჩნდა. აჰა. მაგრამ ხო. ესაც შენ ხო? ესეც შენია, კი. ძალიან ძალიან ძალიან. ძალიან ძალიან ლამაზია, შეკრა. ძალიან ლამაზია. ესეც პარკი. მაგრამ ხო ლამაზესია მართლა. რა ვიცი, მე ძალიან მიყვარს უბრალოდ თეთრი ფეხსაცმელი. თეთრი ფეხსაცმელის გარდა ფიზიკურად ფეხსაცმელი არ მაქვს. ერთი ფეხსაცმელი გქონდა მარტისფერი.
თეთრი ფერი იმდენად მიყვარს, იმდენად მიყვარს, სხვა ფერებს ფიზიკურად ვეღარ მიცმევ, ან ფეხი ფეხზე რომ მაცვია იმდენად შემიყვარდა, რომ რო ყიდულობ, ვცდილობ თეთრი ფერი ავარჩიო ყოველთვის. რაღაც რო გითხრა, რა ფერი გიყვარს თქვენ? თეთრი? თეთრი ძალიან ლამაზია, კი. მწვანე ძალიან ლამაზია. შემდეგი. ყვითელი? მზე. ნუ, ყველა სხვა ფერები უყვარს, ხო? ხო, მე მოყვარს ყვითელი. ყვითელი მოვასება ძა. ყვითელი ძალიან კაია. ეს კიდევ, ესეც ფასდაკლებდი, მაგრამ ძალიან მაგარი ფასდაკლება ქონდა იმას. მე ზუნავა. ეს და ღირდა ფასდაკლებით დაახლოებით 6 ევრო, მხოლოდ და მხოლოდ 6 ევრო. მგონი ძალიან კაია ყოველდღიურადაც და შეცვლით რომ შეუცვალო ფეხსაცმელი ისეც. მოდი რაღაც მოგიწევთ, ცოტა ხანი გავარ და მოვალ, კაი? შეიძლება? რაც უნდა აუ. ნახო. შემდეგ არის ეს ფეხსაცმელი, იგივენაირი რაც წინაზე განახეთ, უბრალოდ სხვა ფერია ეს. ესე. აი ესეც ღირდა 6 ევრო, იგივე ფასი.